შეეხება ინვესტორს ან ანგლესთან დაკავშირებით, ჯერჯერობით არ არის წარმოდგენილი ახალი ინვესტორი. სახელმწიფო ვერ აიღებს საკუთარ თავზე კომერციული ინვესტორის კომერციული რისკების დაფარვას. დაზღვევის გარანტიის თუ რაიმე სხვა სახით. და მაგონი ეს საკითხი უკვე ამოწურულია, ამიტომ ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ გვქონდა უკვე არაერთ ხმშელობა და მაგონი თითოეულმა თქვენთაგანმა, როგორც ჟურნალისტმაც, მათ შორის იცის უკვე ყველა დეტალი.